მოკლედ, გავაგრძელოთ სიახლეების ჩვენება და ეხლა უნდა გაჩვენოთ აი ეს პროდუქტები, რომელიც, რა თქმა უნდა, კატალოგშიც არის წარმოდგენილი და სხვათა შორის უკვე ფასდაკლებით არის აი ეს პროდუქტი. და აი ესე როცა ყვითელი ფასი ჩანს, ანუ ყვითლად როცა არის, ეს ნიშნავს, რომ წყვილად შეძენის შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ არა აი ამ ფასიდან, არამედ დაგვითვლის აი ამ ფასიდან. და წყვილად შეძენა ნიშნავს, თუ ვიყიდით 2, 4, 6, აი ესე, შეიძლება ორივე ერთი და იგივე პროდუქტი იყოს, ან ერთი ეს, ამას უკვე არა აქვს მნიშვნელობა, მთავარია წყვილად იყოს. და მოკლედ, რა არის ეხლა ესენი? მოკლედ, ეს არის ინტიმური გელი, საფირონი, ასე ქვია. ეს არის საშხაპე გელი, საპონი და მარილი. ეს არის აბაზანის მარილი. რა თქმა უნდა, მაინტერესებს სუნი. არ დაიხურო შენ. უი. ძალიან სასიამოვნო სუნია. მე იშვიათად მომწონს ხოლმე სუნები და ამას ძალიან კარგი სუნი აქვს. აი ესე მოდის, რომ ტრანსპორტირებისას უცებ არ წაიქცეს და არ დაიყვაროს. ძალიან სასიამოვნო სუნი აქვს, მინდა გითხრათ. როგორც ნახეთ, არის თან ფასდაკლებით. ეხლა ვნახოთ ფიგურულ საპონში როგორი ჩვეულებრივი ფორმა უნდა იყოს. ეხლა ეს საპონში არ არის რომ რაიმე სხვადასხვა ფორმის იყოს. და აბაზანის მარილი ქაფი, საფირონი არბილებს და წვიმს კანს. და ვნახოთ ეხლა. მე აქვე მოვიმარჯვე წყალი და დაჟე მარილი უნდა ჩავყარო წყალში და გაჩვენოთ. ეხლა აქ რა უნდა იყოს, მაგრამ მაინც შეიჩებოთ. ეხლა ვნახოთ საპონი. ეს რაღაცა ვერაფერს ვერ ვხსნი. ამასაც ძალიან სასიამოვნო სუნი აქვს, ძალიან კრისტალის ფორმის არომატული საპონი ნაზად და ფაქიზად წმენს კანს. ანუ შეგიძლიათ გამოიყენოთ მთლიან კანზე და ეხლა ვნახოთ აი ეს. მოკლედ, ნაწილს თქვენ გაჩვენებთ და ნაწილს შემდეგ მე გამოვიყენებ. აი ნახეთ რა ლამაზია და მართალია წყალი ცივია ეხლა აქ. კი ვერ გავითვალისწინე, რომ თბილ წყალში გამეხსნა. მოკლედ, თქვენი აბაზანის მიღება გახდება ძალიან სასიამოვნო, რადგანაც იცვლის წყალიც ფერს. ნახეთ რა ლამაზია. აი ესე და ქაფდება, რამდენადაც ვიცი, უნდა აკაფდეს. პრინციპში მარილი არ აკაფდება, კი ბატონო. აი ასეთი. მე მგონი მართლა სასიამოვნო აბაზანა გამოვა. და თბილ წყალში, ეხლა ცივში გავხსენი, ეს ვერ გავითვალისწინე, რომ წყალით თბილი ისა მექნა, ჩამესხა. აი ასეთი ძალიან სასიამოვნო სუნი აქვს წყალსაც. მოდი ბარემ არტიკულსაც გეტყვით და არტიკული არის 35 46. რა თქმა უნდა, ყველას არ ჩავყრი ეხლა აქ. თუმცა ნახეთ რა ლამაზი კი. მიუხედავად იმისა, რომ მარილია, ცოტათი აკაფებაც დაიწყო, აი. ზოგადად მარილები იშვიათად რომ აკაფდეს, მაგრამ ეს რაღაცა, მოკლედ მე ძალიან მომეწონა. ეხლა მეტყვით ალბათ, რომ შენ ყველაფერი მოგწონს ისედაცო, ნახეთ რა ლამაზია. მოკლედ ძალიან ასეთი კარგი, მართლა კარგი პროდუქცია გვაქვს. ყველაფერი არის ხელმისაწვდომი ფასები, რა თქმა უნდა, რეგისტრაციის შემთხვევაში სარგებლობთ კიდე დამატებით 20%-იანი ან 26%-იანი, ჩვენთან 26%-იანი ფასდაკლებაც არის. ასე რომ დარეგისტრირდეთ და გამოწერეთ თავად. მე კი გავაგრძელებ თქვენთვის სიახლეების ჩვენებას, იმიტომ რომ ბევრი რამე მაქვს, აი ეს უნდა გაჩვენოთ. აი ესენი უნდა გაჩვენოთ. კიდე აი ეს ჩრდილები უნდა გაჩვენოთ და პაწაწკუნტულა ქალბატონებისთვის უნდა გაჩვენოთ აი ესენიც, რა თქმა უნდა, შემდეგ ვიდეოში.